თქვენ მოძრაობდით ღამის საათებში და არღვიეთ პრეზიდენტის დეკრეტი, რის გამოც დაჯარიმებული ხართ 3000 ლარით. ასევე თქვენ ნასვამ მდგომარეობაში მოახდინეთ შეჯახება, რის გამოც დაჯარიმდით ადმინისტრაციულ სამართალდაღოთა კოდექსის 116 მუხლის მე-7 ნაწილით, რაც ითვალისწინებს 3 წლით მართლმსუფლების შეჩერებას. ვინაიდან თქვენ ამ პროცესის განმავლობაში პოლიციელებს მიაყენეთ სიტყვიერი შეურაცხყოფა, სამსახურეო მოვალეობის შესრულებაში შეგვიშალეთ ხელი, დაკავებული ხართ ადმინისტრაციულ სამართალდაღოთა კოდექსის 173 მუხლით. თქვენ დაკავებული ხართ ადმინისტრაციულ სამართალდაღოთა კოდექსის 166 მუხლის და 173 მუხლის საფუძველზე, რაც ითვალისწინებს წვრილმა ხულიგნობას და პოლიციის წინააღმდეგობას. ამასთანავე, ვინაიდან თქვენ გადაადგილდებოდით 21 საათის შემდგომ, საქართველოს პრეზიდენტის 2020 წლის 21 მარტის ნომერ 1 დეკრეტის მერვე მუხლის პირველი ნაწილითა და საქართველოს მთავრობის 2020 წლის 21 მარტის 191 დადგენილების მე-9 პუნქტის საფუძველზე თქვენს მიმართ შედგენილი იქნა 3000 ლარიანი ადმინისტრაციული ჯარიმა. რადგან საქართველოში გამოცხადებულია კომენდანტის საათი საღამოს 21 საათიდან თბილისის 6 საათამდე აკრძალულია ოპერატიების გადაადგილება ქუჩაში. ამიტომ თქვენ ჯარიმდებით 191 დებულების მერვე მუხლის პირველი ნაწილით 3000 ლარი. რადგან მართავდით ავტომანქანას ნასვამ მდგომარეობაში, 6 თვით შეგიჩერდათ მართლმსუფლება. გამოხვედი კომენდანტის საათის დროს. და აღვიე იზოლაციის წესი. მეტა ჯარიმდებით 3000 ლარით იმერეთ. ბატონებმა თქვენ დაუნდა საქართველოს პრეზიდენტის ნომერი 1 დეკრეტის მეორე მუხლის პირველი ნაწილი, რის საფუძველზეც გეწერება ჯარმა 3000 ლარის ოდენობით. თქვენ დაარღვიეთ საქართველოს პრეზიდენტის 2020 წლის ნომერ 1 დეკრეტის და საქართველოს მთავრობის 2020 წლის 23 მარტის ნომერ 119 დადგენილებით გათვალისწინებული საგანგებო მდგომარეობის დადგენილი მოთხოვნები, რის თვითაც ჯარიმდებით 3000 ლარი. თქვენ დაარღვიეთ საქართველოს პრეზიდენტის 2021 მარტის ნომერ 1 დეკრეტის და საქართველოს მთავრობის 2020 წლის 23 მარტის ნომერ 191 დადგენილების გათვალისწინებული ქვეყანაში არსებული საგანგებო მდგომარეობის მოთხოვნები. შესაბამისად, თქვენ ჯარიმდებით 3000 ლარის ოდენობით. განმეორებით შემთხვევაში თქვენს მიმართ აკეთებდა სისტემის სამართლის. ქვეყანაში არსებული საგანგებო მდგომარეობის რეგულაციების დარღვევის გამო, კერძოდ, რადგან იკრძალება 3 მეტი ადამიანის შეკრება, თქვენ დაჯარიმდების შესაბამისად 3000 ლარის ოდენობით. მათ შეუდგათ 10 წლის განმავლობაში გაასაჩუროთ, რომ მოგეწონებით.